Me fermeri var dahlobit 25 წელი, მაგრამ დაახლოებით 15 წელია, რაც უკვე აქტიური ფერმერი ვარ, ასე ვთქვათ. Მე ვიმოგზავრე ევროპის განვითარებულ ქვეყნებში, სადაც ვნახე უკეთესი შედეგები და გამიშთა დიდი სურვილი, რომ ყოფილიყავი მეც თანამედროვე ფერმერი. Მე ვარ ავთანდილ მარაქველიძე, თანამედროვე ფერმერი, ეს არის ჩემი დიდი შემოდგომა. Ჩვენ ვიმყოფებით ყვალის რაიონის სოფელ ბალღოჯიანში. Ჩვენ ფერმაში ახლა ვაწარმოებთ სალათს, ძირითადად დაახლოებით ჰექტარ ნახევარს. სალათი მოყავს არა მარტო შემოდგომაზე, ასევე გაზაფხულზე ვაწარმოებთ, წლის ორ სეზონზე. Ახლა არის შემოდგომის ბოლო თვე, რასაც სიამოვნებით ველოდებით, იმიტომ რომ წლის ბოლოა. Ძირითადად ჩვენ სალათებში მოყავს აისბერგის ტიპის სალათები, ხოლო და მხოლოდ. გამოირჩევა თავის მახასიათებლებით, დარგვიდან 45 დღეს შეგიძლიათ უკვე მიიღოთ მოსავალი. Მით გამოირჩევა კიდე ჩვეულებრივი სალათისგან, რომ იკეთებს პატარა თავებს, წონაში დაახლოებით 500-დან 700 გრამამდე. Როცა ღირსეულ პროდუქციას აწარმოებ, აუცილებლად საჭიროა თანამედროვე პრეპარატები. დაგროსფეროდან ვიღებთ არა მარტო პრეპარატებს, ასევე ვიღებთ იარას სასუქებს, რომელიც ერთ-ერთი განთქმულია ევროპაში და ასევე ჩვენ მხარეში. შედეგსაც ძალიან კარგს დებს. Მაქსიმალურად ვიყენებთ თანამედროვე ტექნოლოგიებს. ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვიყენებთ დამაჩერებელ ბადეებს, რომ საფხულზე მზე მარ შეგვაწუხოს. ზედმეტად ასევე გვაქვს ერთწლიანი საქარე ზოლები, რომელიც ანელებს ქარს. Გაყიდვა არ გიჭირს, როცა კარგი პროდუქტი მოყავს, გაყიდვა ნამდვილად არ გიჭირს. ჩემთვის ასე ვთქვათ, სასიამოვნო სფეროა, აზარტული სფეროა და ვფიქრობ, რომ საქართველოს ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს განვითარებულ ფერმას და ფერმერს.